none of these things make sense in my mind. I've been hunting high and low, and I get off too far from the line. Even when life is getting too rough. Realdes chemtvis pirlli proekti ari imis gaus araprmo garemoshi da zalyan momtsos es 50 adamian tert qopna sadats chemile chemi ideebze visavlo tavisplat da mikhare rotsats gachemashan adamianebs ak chemai ideebi da chven ertmanich tsvlit am ideebs da svat upro da upro viznoet chven sodnas araprmo garemoshi chagvitari da lektsiebi iqo zalyan kargi imtoro gavitsanit randomime universitetis baushobi და ძალიან დავამაგობრდით ერთმანეთის აზრები გაუზიარეთ, ძალიან ბევრი რამე ვისწავლეთ და იმედია ჩვენგანაც ისწავლეს და გამიხარდებოდა თუ კიდე იქნებოდა მსგავსი ღონისძიებები, იმიტომ რომ მართლა ძალიან კარგია როგორც ჩვენთვის, ასევე სხვა უნივერსიტეტის ბავშვებისთვისაც და აღნიშნული პროექტი ძალიან მნიშვნელოვანია დღევანდელ დღეს საქართველოს არაფორმალური განათლების პოპულარიზაცია ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორია ახალგაზრდების განვითარებისთვის. აღნიშნული პროექტი გამოირჩევა იმით, რომ ტარდება ბუნებაში, სტუდენტები ეცნობიან კულტურულ გარემოს, ასევე საქართველოს სხვადასხვა ადგილებს და ასევე საინტერესოა იმით, რომ ბევრი სხვადასხვა უნივერსიტეტიდან ხდება მათი შეკრება და სხვადასხვა აზრების გაზიარება. ეს პროექტი ძალიან მნიშვნელოვანია იქიდან გამომდინარე, ბავშვებს შესაძლებლობა აქვთ რომ ერთმანეთი უკეთ გაიცნონ არაფორმალურ გარემოში, სადაც შეიძლება რომ გაუძიერონ თავიანთი შეხედულებები სხვადასხვა თავისუფლების შესახებ. ორგანიზაციის შესახებ გავიგე ჩემი მეგობრისგან. ზუსტად ერთი კვირის წინ თუ არ ვიცი შაბათკვირას მე ჩემი მეგობარი საუბრობდი ზუსტად იმ თემებზე, როგორიც არის სიტყვაზე უნდა იყოს თუ არა დაშვებული ნარკოტიკების გაყიდვა, ლეგალიზაცია ან რამდენად მცირე უნდა იყოს სახელმწიფოს როლი და ზუსტად აღმოჩნდა რომ დღეს აქ იკრიბება ისეთ საზოგადოება, რომელიც საუბრობს ამ თემასთან დაკავშირებით. ქართველი სტუდენტები თავისუფლებისთვის აკეთებს მსგავს ღონისძიებებს. ეს არის ერთ-ერთი ღონისძიება, რომელიც არაფორმალურ გარემოში ხდება და ზოგადად ჩვენ თვლით, რომ მნიშვნელოვანია სხვადასხვა უნივერსიტეტის სტუდენტების დაახლოებისთვის და იმ იდეოლოგიის და ღირებულებების გავრცელებაში, რასაც ზოგადად ჩვენი ორგანიზაცია იზიარებს. ეს ძირითადად, რა თქმა უნდა, მოიცავს თავისუფლებას მოიცავს ეკონომიკურ ჭრილში, პიროვნულ თავისუფლების ჭრილში და პოლიტიკურ და სოციალური თავისუფლების ჭრილში. ასეთი შეკრებები ჩატარდება ხოლმე რაღაც დროის პერიოდის გამოტოვებით. ასე რომ ფიქრობ რომ ძალიან კარგი გამოვიდა და ჯერ კიდევ ყოფილი წინაც.